მოგიდგენიათ, ანუ უფრო სწორედ, რამდენად გრძელი გზა არის გასავლელი, აი კანდიდატობის შემდეგ ევროკავშირის სრულფასოვან წევრობამდე. აი ეს რას მოიცავს და ეს რამდენად გაქვთ გააზრებული პოლიტიკურად და შეუშლის თუ არა იგივე ამ ფაქტორს, თუნდაც ამ მოვლენას, თუნდაც იგივე რუსეთის ფაქტორი, ესეც გრძელვადიანად ხო არ გაიწელება და ესეც ხომ არ არის მსგავსი იგივე ნატოში ღია კარისა. Ისიც ხანგრძლივობა რეჟიმი ყველა ქვეყანას განსხვავებული ჰქონდა, ვინც გაწევრიანდა და აქვს დღესაც. მაგალითად, თურქეთი თუ არ ვცდები სტატუსი აქვს კანდიდატის და უკვე ძალიან დიდი წლებია უკვე ელოდება ევროკავშირში მიღებას. თუმცა არიან გამონაკლისი სახელმწიფოები ევროკავშირ, სადაც ცოტა ფორსირებულ რეჟიმში მოხდა მათი გაწევრიანება. თუმცა ჩვენი გასაკეთებელი უნდა გავაკეთოთ. Ან ეს ნიშნავს, რომ ის რეფორმები, რაც არის რომელიც გულისხმობს ჰარმონიზაციას ყველა ასპექტში, მათ შორის ეს არის გენდერულ ცვლში, მათ შორის ეს არის ბიუჯეტის გამჭვირვალობა, ეს არის თვითმმართველობის კოდექსი, უფრო მეტად ორიენტირებული გახდეს, რომ მეტი ჩართულობა უზრუნველყოს ადგილობრივი მოსახლეობის, მათ შორის ბიუჯეტირების ნაწილში, მათ შორის გადაწყვეტილების მიღების პარტნებში. ხო, ეს ბუნებრივია ჩვენ გასაკეთებელი, მათ შორის არის სასამართლო რეფორმა ბოლომდე მისაყვანი, მათ შორის არის იუსტიციის მიმართულებით, მათ შორის ეკონომიკის მიმართულებით, ასე რომ რეფორმები, თქმა უნდა, გასაკეთებელია. ის, რაც გრაფიკით გეგმაში ჰქონდა ჩვენ 2024-ისთვის, უნდა ეს პროცესი დაგვეწყო გარკვეული მიზეზების გამო. Ну, გარკვეული მიზეზები შეიძლება ითქვას უკრაინის, რუსეთ-უკრაინის ომის თემაა და სწორედ ამის გამო მოხდა ნაადრევად განაცხადის შეტანა. დაჩქარებულ რეჟიმში, შესაბამისად მოგვიწევს კიდევ უფრო მეტად დაჩქარება იმ რეფორმების მთელი პაკეტებია, რომელიც გასავლელი გვაქვს წინ. აი სწორედ ამ რეფორმებზე გეკითხებით, ანუ რამდენად წარმოგიდგენია თქვენ მაგალითად როგორც მართველი პარტიის დეპუტატს, აი რამდენ წელს შეიძლება გაგრძელდეს ეს? და ხა უყურეთ, ჩვენ თავი რა არის, ჩვენ ვიყოთ მზად, ჩვენ თვით 2024-ში ჩვენ ძელ განაცხადს გავაკეთებთ ევროკავშირის წევრობაზე. მე მაქვს მოლოდინი, რომ ჩვენ 2024-ისთვის ამ სტატუსს როგორც მივიღებთ და დიდი ალბათობით და ძალიან მჯერა რომ მივიღებთ ივნისის ამ ზაფხულში, ამის შემდეგ უკვე 2024-მდე მე მჯერა რომ ჩვენ ვიქნებით მზად, რომ ევროკავშირის წევრი პარტნიორობა და წევრობა გავცილოთ. დანარჩენ უკვე ევროპა რამდენად იქნება მზად, ეს უკვე დაველოდოთ, იმიტომ რომ კიდევ ვგეუბნები, ეს პროცესი არის განსხვავებული ლოდინის ყველა ქვეყნისთვის. გვაქვს არაერთი მაგალითი. ანუ სხვა ქვეყნის პრაქტიკის და მაგალითის მიხედვით ვერ ვიმსჯელებთ, ანუ ინდივიდუალურია ეს საკითხი. ხო და იმიტომ გეუბნებით რა, ჩვენი მთავარი ამოცანა რა არის, რომ ჩვენ ვიყოთ მზად. ანუ ვიყოთ რეფორმებით, ვიყოთ შესაბამისი მაჩვენებლებით, макроეკონომიკური პარამეტრებით, მათ შორის GDP-ის, მათ შორის ინფლაციის, ასე ვთქვათ, მოთოკვით და სტაბილურობით და ასე შემდეგ მთელი რიგი პროცესებს მოითხოვთ. მათ შორის არის გარემოს დაცვის მიმართულების მხარე ეკონომიკაზე აქცენტირება, მათ შორის არის ის გამონაბოლქვი, მათ შორის არის ის ვთქვათ სეპარირება გარკვეული მიმართულებით და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან დიდი მთელი რიგი პაკეტებია რა ჩამონათვალი, რომელიც ჯერ კიდევ გასაკეთებელი გვაქვს, თუმცა მე დარწმუნებული ვარ ჩვენ უახლოეს რამდენიმე წელიწადში ჩვენ ვიქნებით მზად ევროკავშირის სრულყოფილი წევრობისთვის. დანარჩენ უკვე თვითონ მათი გადასაწყვეტი იქნება ევროკომისიის, ჩვენ ანუ კიდე იქნება ხარვესები, რჩევები, რეკომენდაციები და თუმცა რაც არ უნდა იყოს, ჩვენ ყოველთვის მზად ვართ მივიღოთ და შესაბამისად რეფორმა განხორციელდეს. დიახ, ნუ ევროკომისიას